ბიბლიურ წიგნთა დაყოფა. ბიბლია ბერძნული სიტყვაა და ზედმიწევნითი თარგმანით მრავალი პატარა წიგნისაგან შემდგარ კრებულს ნიშნავს. ტერმინის დამკვიდრება წმინდა იოანე ოქროპირის სახელს უკავშირდება. ებრაულ ენაზე ბიბლიას სეფარი ეწოდება, რაც გაფხეკას ნიშნავს. ცხადია სახელწოდება ტყავზე წერისა და შემდგომ ახალი წიგნის შესაქმნელად ძველი ნაწერის გადაფხეკის ტრადიციიდან მოდის. ქრისტეს შობამდე, მეცხრე საუკუნემდე, ანუ ბაბილონის ყვეობამდე, ებრაელები წიგნებს ებრაულ ენაზე წერდნენ. 70 წლიანმა ტყვეობამ ებრაულ ენაში ქალდეური და არამეული სიტყვების სიჭარბე გამოიწვია. ამიტომ ტყვეობის შემდგომი წიგნები ქალდეურ ენაზეა დაწერილი. ძველი ერთქმის საღთო წერილის კერძო წიგნები ბერძნულადაა გადმოცემული. გამონაკლის მხოლოდ რამდენიმე მათგანი წარმოადგენს. ესენია: მაკაბელთა პირველი და ეზრას მესამე წიგნი. აქედან პირველი ებრაულადაა დაწერილი, მეორე კი ლათინურად. რაც შეეხება ახალ აღთქმას, მათეს სახარების გარდა ყველა წიგნი ბერძნულ ენაზეა დაწერილი. ბიბლია დაყოფილია კანონიკურ და არაკანონიკურ წიგნებად. თავად სიტყვა კანონი ბერძნული წარმოშობისაა და სწორ ხაზს ნიშნავს. მან შემდგომ სხვა დატვირთვა მიიღო და დამკვიდრდა როგორც ნორმის, წესისა და ჭეშმარიტების აღმნიშვნელი ტერმინი. კანონიკურად ითვლება წიგნები, რომელიც აღიარებულია მართლმადიდებელი ეკლესიისა და წმინდა მამათა მიერ, როგორც აუცილებელი და ღვთისმსულიერი სავალდებულო სახელმძღვანელოს ჯულისა და ცხოვრებისათვის, განცხადებული წმინდა სამების მესამე ჰიპოსტაზის სულიწმინდის მიერ. არაკანონიკური წიგნები სასარგებლო და ბრძნულია, მაგრამ არაღვთისმსულიერი, რამე თუ ის ადამიანის ნააზრევია და არ არის სულიწმინდის მიერ განცხადებული. ბიბლიის შემადგენელი წიგნების კანონიკურად და არაკანონიკურად დაყოფა ეხება მხოლოდ ძველ აღთქმას. არაკანონიკურად ითვლება წიგნი ტობითისა, ივდითისი, სიბრძნე სოლომონისა, სიბრძნე ზირაქისა, წინასწარმეტყველება ბარუქისა, ეპისტოლე იერემიასი, მეორე და მესამე წიგნი ეზრასი და ოთხივე წიგნი მაკაბელთა. ახალი აღთქმის ყველა წიგნი კანონიკური და სავალდებულოა. შინაარსის მიხედვით ძველი აღთქმის საღთო წიგნები ოთხ ნაწილად იყოფა. პირველი, სჯულდებითი, უმთავრესი და ძირითადი სარწმუნოებრივი ცხოვრების კანონების შემცველი წიგნები. ესენია: ხუთი წიგნი მოსესი, დაბადება, გამოსვლა, ლევიანანი, რიცხვნი და მეორე რჯული. მეორე, ისტორიული წიგნები: ისუძისა ნავესი, მსაჯულთა, რუთისა, ოთხი წიგნი მეფეთა, ორი წიგნი ნეშტთა, ორი წიგნი ეზრასი, ნეემიასი, ტობითისა, ივდითისა, ესთერისა და ოთხი წიგნი მაკაბელთა. მესამე, სწავლებითნი, ანუ სამოძღვრო წიგნები: იობისა, ფსალმუნნი, იგავნი სოლომონისა, ეკლესიასტე, ქებათაქება სოლომონისა, სიბრძნე სოლომონისა, სიბრძნე ზირაქისა და მესამე წიგნი ეზრასი. მეოთხე, წინასწარმეტყველებითნი, რომელთა რიცხვი 17 შეადგენს. ახალი აღთქმის წიგნები შინაარსის მიხედვით სამ ნაწილად იყოფა. ესენია: პირველი, ისტორიული წიგნები, ოთხი სახარება: მათესი, მარკოზისა, ლუკასი და იოანესი, ასევე წმინდა ლუკა მახარებლის მიერ დაწერილი საქმე მოციქულთა. მეორე, სწავლებითი წიგნები, ყველა ეპისტოლე, რომელთა რიცხვი 21 შეადგენს. მათი ავტორები არიან წმინდა მოციქულები იაკობი, პეტრე, იოანე, იუდა და პავლე. მესამე, წინასწარმეტყველებითი, წმინდა იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადება აპოკალიფსი. იქიდან გამომდინარე, რომ ოთხივე მახარებლის თხრობაში გადმოცემულია იესო ქრისტეს ცხოვრება და სწავლება, რაც ქრისტიანული სარწმუნოების საფუძველია, ისინი რჯულდებითად უნდა ჩავთვალოთ. ოთხ თავს ქრისტიანობაში ისეთივე დანიშნულება აქვს, როგორიც ძველ აღთქმაში მოსეს ხუთ წიგნეულს ჰქონდა.